chameau. میوانه دلم گلک سپاس هونی رو بونه میوانه پشنگ خامه بیز نوا و ساو خدری میوانه ما از و پشنگ خامه بزمان گرشکی در باز بکم کل بادانه بودا بادانه بو بطیف چه موستوم رو بو موگه سالمه بید کورتور اسوسیاتی رونه ایسان خیلیت می گخنور دخیوان دیل گامو پینیس زنبانی ماریا خودویوا کتیلی کست کنیم ابزانه با دخیوان دیل گامو پینازه دخیس میتوارد کنیم خاتواری რომელიც მოეწყო ქურთო ასოციაცია რონაის ხელშეწყობით და რომის სულის ჩადმელი გახდა ლამარა მირანგი. განსაკუთრებული მადლობა გვინდა გადაუხადოთ ყველას, ვინც დაგვეხმარა კონფინის მოწყობაში. განსაკუთრებული მადლობა ასევე კავკასიურ სალსა და მის ხელმძღვანელობას. გამოფენა არის ერთ-ერთი საშუალება, აჩვენო მსოფლიოს შენი შემოქმედება. გამოაცხადო საკუთარი თავი მხატვრად. აქ ყველა მონაწილეს შესაძლებლობა ეძლევათ კოლეგების, მეგობრების წრეში გახდეთ ცნობადები. გამოვლენ თავიანთი ნიჭი, შესაძლებლობები, შეხედულებები. იქნებ უფრო მეტად ჩამდგმული უძრო ღონისძიებებში და რაც მთავარია, გახდეთ თავისიერის ღირსეულ წარმომადგენლებად. მთავარი მიზანია ჩვენი ქურთული დიასპორის ნიჭიერი ახალგაზრდების გაერთიანება. დღესდღეობით ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ახალგაზრდების წახალისება, ჩვენი კულტურის პოპულარიზაცია, რომელიც არის ჩვენი სამიზითო ბარათი. სამწუხაროდ მონაწილეთა რაოდენობაც თუ ისე დიდია, მაგრამ ვიმედოვნოთ, რომ მომავალში მსგავსი ღონისძიებები ახალგაზრდების დიდ ნაწილს მოიზიდავს. ძვირფასო სტუმრებო, არ დაგწანჯართ მოლოდინით, დღეს ჩვენი მხატვრები არიან ენი ამოევი, ნოემი ხუდოევა, საბინა სარდაროვი, გაბრიელ სარდაროვი, სელენა სარდაროვი, ამელია დავოიანი, ლილა აიბოვა და გიორგი სადოევი. თითოეულმა მონაწილემ დაწერა თავისი დამოუკიდებლობა ხელოვნებისადმი, ზოგადად შემოქმედებისადმი და ნახოთ, რას წერს ენი ამოევი. პროფესიით ვარ იურისტი, თუმცა კრეატიულ სამყაროში მცირე ასაკიდან ვიყავი ჩართული. ხატვის ნიჭი ჩემში ნამდვილად არ შემიმჩნევია, თუმცა ხელოვნებით ჩემს შინაგან აზრებსა და ფიქრებს განვრცემდი. დედა ყოველთვის კრეატიულ აზროვნებას მივითარებდა და ბავშვობიდანვე ვგრძნობდი მშობლების გვერდში დგომას ამა თუ იმ სფეროში. იქნებოდა ის მუსიკალურ სკოლაში სწავლის შესაძლებლობის მიცემა, თუ მხატვრული ინვენტარის შეძენა. თუმცა სულ მინდოდა, რომ ხატვისკენ პროფესიული მიდრეკილება მქონოდა, ალბათ იმიტომ, რომ სულ ფანქარი მეჭირა ხელში და სულ რაღაცას ვხატავდი. ამჟამად სამართლის მაგისტრის ხარისხის კანდიდატი ვარ. შესაბამისად, კილოზე მუშაობის უფრო ნაკლები დრო რჩება. თუმცა ხატვის ალტერნატივად ფოტოგრაფიას ავითვისე და ანალოგიურ სიამოვნებას მანიჭებს ორივეს კეთება. ჩემი ნამუშევრების ყველაზე მთავარი შემფასებლები არიან ჩემი უახლოესი მეგობრები და დედა. მე ვხატავ საგნებს ისე, როგორც მათზე ვფიქრობ და არა ისე, როგორც მე მათ ვხედავ. ამ საქმიანობაში ყველაზე მეტად ხატვის პროცესი მიყვარს.
სოფიოში რომ ყველაფერი ცხადი იყოს ჩვენთვის, მაშინ ხელოვნებას არ იარსებებდა. ადამიანებთან ურთიერთობისას შეიძლება ბოლომდე გახსნილი არ ვიყო, თუმცა ნამუშევრებთან ყოველთვის ნამდვილი და გულწრფელი ვარ. ამიტომაც ჩემი აზრების გადმოცემის ერთ-ერთ საშუალებად ხატვა იქცა. ილია ბოლომდე. ახლა სიტყვები და გადავცე ქურთული ასოციაცია რონეის ხელმძღვანელს ბატონ ზაზა კალაშოვს. საჯავრად ნეგის კალექსპასიავე და გამირო ატნე ხავატერ ჯავალი მეზარო გემენ ვენაკის მენ ნუ ამ გალექ შონევეგი ირო ევა ტშტეგი თეზა ტშტეგი პედევე მიშანდეგან ჩუნკი ევან ازارو کن کی جانی به سویت مود کارتون داتوی تو دوار گامی زد. دست بودیس مگه خدیت تو غیر لباس هت لباس باش شد داشت. که استان زگاده باز رو خدا بوده بیشتر نه کارتون داتو پرو تابی سپلات از نب تابس. ممیدا دیدی مات لبگا دگی خدا تو بلاس زان مخارولی وارو ترس ایس هت سام با آخر گاز دبی گوز نبیان. دا ایس هری تاو بر اومد مات دارت من بولی وارو ایگریس سولاد گاوز بب. چه دیریس کulturas ჩვენ ეს კულტურას წარაჩენს ღირსეულად და თავის ადგილს დაიკავებს საქართველოში. რა თქმა უნდა, მე მინდა პირველ რიგში მადლობა გადავუხადო ხალბატონ ლამარა მირაკის, რომელიც ავტორი არის აი დღევანდელი საღამოს, ეს არის მისი იდეა და რონაიმ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ჩვენ ხელი შევუწყოთ აი ესეთ ღონისძიებებს. მე მიხარია, რომ დღეს არსებობენ ესეთი ბავშვები და მე დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ ბევრია ჩვენ ერში აი ესეთი წარმატებული ბავშვები, რომელსაც შეუძლია ძალიან ბევრი გააკეთოს ჩვენი ერისთვის, თქვა. და დღეს ფატურები არიან, ვიცი რომ არიან ბევრი მუსიკოსები, არიან მოცეკვავეები და ქურთული ასოციაცია რონაი მაქსიმალურად აი ვცდილობთ, რომ აი ესეთი ახალგაზრდები გავაერთიანოთ ჩვენი ენა, რომელიც დღეს მე სამწუხაროდ თვითონაც მე მაქვს ამის პრობლემა, რომ აი ჩემი ენას ვერ ვლაპარაკობ, ისე გამართულად როგორც საჭირო არ და მე იმედი მაქვს, რომ ეს ახალგაზრდობა უფრო ღირსეულად აი ენა, რომელიც თავარი არის შევინარჩუნო და კულტურა, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, შევინარჩუნო და მე მაქვს იმედი აი ამ ახალგაზრდებს, ეს ახალგაზრდები იქნება, რომელიც ჩვენ შევძლია. სამწუხაროა, რომ დღეს ჩვენი ინტელიგენციის ბევრი წარმოადგენს დღეს არის წრება ამ გამოფენას, მაგრამ იმედი მაქვს, რომ მომავალში ჩვენ უფრო ღრმად, უფრო დიდად და უფრო აი ესე მრავალფეროვანი მიწავდგები საზოგადოების წინაშე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობას მოგახსენებთ ყველას და კიდევ ერთხელ მადლობა ამ საამაყო ბავშვებს, რომ აი ესე დღეს გვირსეულად წარმოგვაჩინეს ჩვენი კულტურა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. Galaxy Basiavet-ი კომ დისაჯარიდან კიდე 1200-ზე ეს კომანდი სიგლიაჟი მეჟო ფეშანგაი რო ზარუგე მე გუჯგემ დვინან ეს galaxy-ი ხოშიმ galaxy შომე თუკი ევან აბზორნე კიჟანი სვე სვატამლატემ მებე ევა აბზოროკან კიჟანა ზმანე მე კულტურა მე ბი კარპო ხაიკენ galaxy Basiavet-ი კომ დისაჯარიდან ხოშ ახლა გადავალთ შემდეგ მხატვარზე. ნოემი ხუდოევა, სამწუხაროდ ახლა არ არის ჩვენთან ერთად, იმიტომ რომ საზღვარგარეთ არის და მოკლედ. ნოემი ხუდოევა. დაამთავრე კავკასიის უნივერსიტეტი თბილისში. პროფესიით ვარ არქიტექტორი. არქიტექტურა ტექნიკური და შემოქმედებითი სპეციალობების გზაჯვარედინზია, ამიტომ აქ ერთი მხრივ საჭიროა კარგად განვითარებული მხატვრული გემოვნება, ახლის შექმნისა და არსებულის შემოქმედებითად დამუშავების უნარი და სტილის გრძნობა. ეს არის ის, რისგანაც ვისწრაფი. ბერი ჩვენგანისთვის საკუთარი თავის შეცნობა კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე სამყაროს ცოდნა. გვინდა ვიცოდეთ ჩვენი შესაძლებლობების საზღვრები, რა შემიძლია, როგორ შემიძლია განვითაროთ ჩემი შესაძლებლობები. ხატვა თვით შემეცნებაა ჩემთვის. საკუთარი თავის შეცნობისთვის მნიშვნელოვანია შექმნა. ხატავ სხვადასხვა სტილში, ძირითადად ხატავ პორტრეტებს, აბსტრაქციას. როგორ ჩნდება ჩემი ნამუშევრები? უპირველეს ყოვლისა ჩნდება რაიმე აზრის ან გრძნობის გამოხატვის მწვავე სურვილი. ხანდახან ის იმპულს გავს, რომელსაც ვერ იკავებ. ზოგჯერ იდეა ჩნდება საკუთარ თავში რაღაცაზე ფიქრის პროცესში. შთაგონებული ვარ ხელოვნების მრავალფეროვნებით. ხშირად ეს ფერწერა, ხშირად არქიტექტურა და უფრო ხშირად ფოტოგრაფია. ფოტოგრაფიას არ გამოყოფდი სხვა ხელოვნების დარგებს,
ყველაზე მეტად მომწონს ფეშენ გადაღებები, მოდის ფოტოგრაფიის მიმართულება ავირჩიე, რადგან მომწონს ადამიანებთან ურთიერთობა და თავად მოდა. ერთ დღეს მოხვდე ფოტოსტუდიაში და მოხებული ვიყავი ყველაფრით, რაც ჩემს ირგლივ ხვდებოდა. ზუსტად მოდაა ის მიმართულება, რომელიც საშუალებას მაძლევს თავი მიუძღვნა შემოქმედებას. Ახლა სიტყვას გადავცემ ჩვენს მეცენატს, კულტურის მეცენატს და იზიდორი ტაძრის სულის ჩამდგმელს, ბატონ სულიგო სიმაევს. گلی خوش برا اون سر جواد جوال دلال اون سر جواد بیت کارتولا بیا دار بار او برارد ایمی داویت به برو ارشه میده دامالو چه می اختوانه با این ناموشه رو درست بس بناخه بس قویرگواری کالامازه بیسته ایمز گریشه نبیلت ای ماجریال استانشی، اما صبح خدا گیدو نام دیلاد، اساتی نیچی ده اساتی میستی چیز نخست سوسو داشت باستیلیا، مگر خویلگان آریس نیچیس اسگی اساتی شهوداره بلی نیچیس آرسی بود. ارتا درتی راست میندا، بادونو زازا، کارو دوغلا مرد، که نوم برد. استرالیا مات ام باشه سالات میمار طول بیست میت سه ماچیر دبا دخمه بات سیر دبا تنات گو ماچیر دبا البات هستی ساگم هوی بی هستی گام پن بی دستی سین البات اوپرو خشیرد اونا موهت خوست البات راحت سا اوپرو تماتوری اونا گاه دس آرزو زیم اگر خوگن و ترس اگر پروفسیونالی خاطر بیزاری اند البات هرچ کنی بات رو ایمان زنگ لب در خاطر من از باشش بیشتر اختوانه بولم نام دیده نام دیده اختوانه بودم خویلش داغلوت صد ویسوره دیروم از این طریق رو گسا خیلی بیند پیروشیت که نیستی میرت که نیو جر میرت چه نیهی تا از این طریق نام دیده سام خویک دیبا چون پیست دا عربت خویک پیست تر مدت از گیسورت صورت است چونی شنیدیم خاطری سابینا سردارویی ایسی تاریخ خاصاً مگرد سابینا سردارویی ایسی کامر جواب کالکت بیلیشی دبوده بولی سابینا سردارویی وار رومانسات ادريولی اسکیدن ایتات صبر خاطر Ориат од сексиц лидан, сакутаре ше да ти лебове би скаса умџо бесеблат, та схода схват екликис ше састаулат мивмарто ор самхатрот рез. Проблемот саволо джамши кавлена муахтинис чемзе, рокот ше мокме деби пировне базе. Ирвали бок за уроба хело не би садам, хадро би сам ароши садат, уамрави схода схват екника ше би стауле. Мхатвар нели май суради смир, да пус не бул самхатрот реши дайцко. Рамдени ми цели шемдгонки, че ми самхатро гза, Зао Зулакаури Самхатро Академияши гагзилда. Унарчуевебрис Амахлебис Гарда, Ахнишну Саставлебелши, Дайцхо Чеми, Рогуц Мхатвис, Стилис Чамук Алибеба. Амжамат, Гадат Иртули График из Мюхедават, Глав, Стилоб, Камогнахос, Цот Аудени Дро, Чеми Усаполеси, Хобисатвис, Ромлиц Мудам Гвис и Дилииса да Бенеребас. Тхэс, Тхэн Шегидлия, Чеми Падара Самхарос, Стумреби Гахдеда, Туалия Дэвнот, Схватасхва Стилит, Схватасхва Асакши, Шекнил Намушевепс. Свирпасу Стумребо, Ахла Ситхвас Гадавца, Ламара Мирангис, Ромлицари Самгамопенис, Сурис Чангбели, да, Углец, Автор. Автор. Моги саулевит, упирас колбиса, мадло ми да гадау хаду хвелас, винц мовида да, винц каизиара, чун танерта, десу ламазу сидре. Мадло бабвела монадзилес, мад пшоблепс, цамкуанс, ухмеси мадло ба Кавкаси Урсаксада, рунаи ассоциация, сам гамофенис, гамашу шисадлеблобиствис.
تو از گاموپن زینا گاموپن بشه و دارم میداد کارم مونتی رتن راودن با زلیه شمسیر دا دا همیتو میدا میمارتود بایلام شوبرکس کنوی تارید کنی با بشوه بی هم میمارتوله ایمیتو گروم از زلیه نیشنه لوانی هرم خلوت مرچی سارمیت بایلا چوین گانیستویز چوینی ایروم نوی خیلوم نبیستویز دا ایمی دیارو مواغالشی او خرومتی مونتی رتن بایلای با مدلوبا Gabriel Sardarovi. Gabriel. Modi. მოგესალმებით, ჯერდას მომაყურებლებო. დღეს მე ვთქვენი მხატვარი, სახელად Gabriel Sardarovi. ვარ 13 წლის და სულ რაღაც ერთ კვირაში გავხდები 14-ის. ბავშვობიდანვე მადასე და არ მხოლოდ ხატვრობა, არამედ სხვა ხელოვნების დარგები და ჟანრები. ფერწერა, ძერწვა, ფოტოგრაფია, კინოხელოვნება, პორტრეტი, პეიზაჟი, მულტიპლიკაციური, ან ანიმალისტური ჟანრი და სხვა. ჩემი ხატვის უნარები სამხატვრო სკოლა დანდეში გავაუმჯობესე, სადაც იქ შექმნა ჩემი პირველი ანიმალისტური ნამუშევარი. დღემდე ვცდილობ ვიპოვო და ვცადო სხვადასხვა დარგები, მაგრამ მაინც ვიტყვი, რომ ხატვა ჩემი საუკეთესო ხობია. ჩემს ნამუშევარს მე სხვადასხვა ინსტრუმენტებით ვქნი, მაგრამ ყველაზე მეტად მიყვარს დუშკალმების და ალკოჰოლის მარკერების გამოყენება. და კიდევაც გადავხდი დიდ მადლობას ჩემს მშობლებს, საკმაოდ მშობლებს ამ ყოველგვარ მხარდაჭერისათვის, ამ გზის მიმართ. იმედი მაქვს, უფრო განვითარდები ხატვის მხრივ და გავაგრძელებ ოჯახის წევრების ნაცნობების გაოცება ჩემს ნამუშევრებით. და ასევე გამოვიყენე მას ჩემს მოლაცხოვრებაში. მადლობა. მადლობა გაბრიელი. ახლა სიტყვას გადავცემ ბელა სტურკის. ჩვენი რადიოს მეტაკოს. მოგესალმებით, ძეფასო მეგობრებო, სტუმრებო, დიდი მადლობა მომზადებისათვის. ძალიან დიდი მადლობა საქართველოს კულტურონების ახალგაზრდა და მოზარდთა აღშესანიშნავი გამოფენის ორგანიზებისთვის და ძალიან დიდი საქმე განიკეთებით ქალბატონო ნამარა. ძალიან სრულმოხმარდი და უხმესი მადლობა, რომ აი ეს ლამაზი ნიჭიერი ბავშვები იპოვეთ და მაგ და მომამზადეთ გამოფენისთვის მაგათი ნამუშევრები. და ეხლა გამოფენა ტარდება ზაფხულის ცერვალზე, როცა სიცივია, როცა იანვარია, როცა ყველა გაზაფხულის მოლოდინში ვართ, მაგრამ აი დამიჯერეთ ამ ბავშვების სურათები, აი მაგათი გადათებული ფერები, აი სულს გვითხობს. უღმესი მადლობა და რა ვიცი მე რას ფიქრობ, იცი რა, დღევანდელი გამოფენა მეც ვარ თქვენი მხატვარი, აი აქ წარმოდგენილია ძალიან ბევრი ნამუშევარი, ძალიან ორიგინალური, უნიკალური და ლამაზ ფერებში. და ალბათ თქვენ ყველას გეცოდინებათ ბავშვებო, ვინ იყო პაბლო პიკასო, ეჭვიც არ მეპარება, ესპანეთში დაბადებული მეოცე საუკუნის ცნობილი მხატვარი. რა ქნა, იცით ერთხელ აი ბავშვების ნამუშევრების შტაბის ქვეშ რა თქვა, მე 18 წლის ასაკში ისე ხატავდი როგორც რაფაელი, მაგრამ მთელი ცხოვრება დამჭირდა, რომ ვესწავლა ისე ხატვას, როგორც ბავშვები ხატავენ. აი რამხელა დიდი შეფასება მისცა ბავშვების ნამუშევრებს. ხო და ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის, ქალბატონო ნამარა, მართლა დიდი შრომა გაუწიათ და იმედი მაქვს, რომ აი ეს არაერთხელ ეს ყოველწელიწადში რამოდით მეჯერ გავმართათ ასეთ ღონისძიებებს და ეს ძალიან კარგია, რა ბარტო მხატვრებში ამდენი მომღერლები ყავს, აი მუსიკოსები ყავს, მოცეკვავები ყავს, ეს ძალიან მაგარი მოტივაცია იქნება და ბავშვებს ხარში რომ ამოუდგეთ. უღმესი მადლობა ბატონო ზაზა კობალა კულტურული ასოციაცია რონაის ამ მხარდაჭერისთვის, ქალბატონ ლამარას სამიდისთვის, კავკასიის სახლის ხელმძღვანელობას,
ყველას დიდი მადლობა და დიდი მადლობა ბავშვების მშობლებს, რომ ყველაფერი პირობა შეუქმნეს ბავშვებს, რომ თავიანთი ნიჭი გამოეჩინათ. უღრმესი მადლობა ესე ყავით მაგრად. და იმედი მაქვს, რომ მალე მოახლოს მომავალში ყველა კი არა რვა ბავშვი და შეიძლება სამი, ოთხი, ხუთი ბავშვი ამგეს აი ამ მხატვრობას დაადგეს და თქვენც დაასახელებთ შეუერთდებით ჩვენ ლამაზ ნიჭიერ გუნდს დიდების დიდ მხატვრებს და დაასახელებთ თქვენ თქვენ სამშობლოს, თქვენ ეს გაიხარეთ ბავშვებს სულ კარგად და მედიერად. ეხლა ერთ სიტყვას ქუთულად ვითქვით დისკრიმინაციის შტო პოლიციის ეს პრივატნობა და اس بخيرات نوبت كم قال قال كيف خوش ابو جره يا كم جره وكي بيشنگه زارو كان كنت ستاني چيت به تبع شاشه به مزن ابو كو به گنه ده تو متن نو مزن دات گيريو او ابو يلي سربلن ديو مي زارو گيد مي خدي بي دون راستن ور داي گونليم تي حسب او دون يم هولاتي كردستان نه ليش مي مزن ابو گال گري دوي كو پشتو وني بت زارو كه گگي زازا خدي ساعتو درو به گگي سولي كو گال گش بو گوت تي دلون لمرو خانم ته که تو خدمت که نزد تو و گیر و زارو گیر سو دلو خوش راستی جه سر بلندم و از بهارت کم فرها دا نگو تنی گردستانی لی در وی گردستانی جی هونی مه سر بلند کن هونی مه کبار بکن و دلی من دیشه و گیر و گلگ رفشه بیری مورا حاضر نینن او گی باسی گی گلگ بزنه یعنی گلگ ها تو بون تقریف کرن لی مخابن حتی گو وینا کشی می جینه هات نه چه من زانم من میپر زانبن اما یعنی شرمه جرا یکم جار چیت به گره گیرو کلی گزارو که بودا او آگه که آن دو جادیه شکر چند وینا کشی بلی برن لی گره گیرو برا گلک تو بهش دار بودا او سچای مراد نه از هیوی دکم را جا دکم زاری خوار آیسا درفت آوانا را چیکن اگر حس دکم برا برا چیکن برا بهونینن برا وینای چیکن او دبه گویم جی بنو بوان سر بلند و کیم خوش بود ساق بود سلامت بود سه چای برات بود დიდი სიყვარულით მოგესალმებით ყველას მეგობრებო და 23 წლის შემოგზავნებას გილოცავთ არ მინახე ხართ მაგრამ ამბობენ ჩინური კალენდარი თვალ შემოდისო ახალი წელი და კიდევ ყველაფერი წინ გვაქვს კი 22-დან შემოდის უკვე ჩინური კალენდრის მიხედვით და მართლაც აღფრთოვანებული ვარ პირველ რიგში მადლობას მოუხდი ქალბატონ ლამარას მოწვევისთვის და ესეთი სიამოვნებისთვის მართლაც ძალიან დიდი საქმე გაგიკეთებიათ. წარმოჩენა და პოვნა ნიჭიერი ახალგაზრდების ეს საშვილიშვილო საქმეა. გილოცავთ პატარებო ამ წამოწყებას. თქვენ უკვე ხელოვნებაში შეაზრეთ ფეხი და დიდ წარმატებებს გისურვებთ. ძალიან მიხარია. მართლაც აი ქალბატონმა აღნიშნა და გული გამითხა ამ ზამთრის გაყინულ დღეს ისეთი სიტყვა მოდის ამ ნამუშევრებიდან. გილოცავთ, წარმატებას გისურვებთ, ძალიან მიყვარხართ, უკვე შემიყვარდით და გავიხარეთ ყოველთვის თქვენ სახელდაგვას, რომ გავიგონებ. და უნდა აღნიშნო, რომ აქ ჩემი ყოფილი მოწაფის სტუდენტის ნამუშევრებიც არის წარმოდგენილი, ნოემი ხუდოევასი და რეფერების შორიდან და ჩემი სიმპათიები გადაიცით. მადლობა. შემდეგი ჩვენი მხატვარი ამელია დავოიანი. გამარჯობა, მე ვარ ამელია დავოიანი, დავიბადე 2012 წლის 13 აპრილს. ამჟამად ვარ 10 წლის. 2018 წელს ჩავირიცხე 13-17 საშუალო სკოლაში. ახლა ვარ მე-5 კლასში. 5 წლის ასაკიდან ვცეკვა ქართულ ქორეოგრაფიულ ანსამბლ დიდებაში. პატარაობიდანვე მიზიდავდა ხატვა და წერწვა. მე ხატვის დროს ვიყენებ მკვეთრ და ღია ფერებს. საყვარელი ფერი მწვანეა. შავ ფერს ვცდილობ რომ იშათოთ გამოვიყენო. 9 წლის ასაკიდან დავიწყე პროფესიონალურად ხატვის შესწავლა სახვითი ხელოვნების და დიზაინის სახლში.
ახლა სიტყვას გადავცემ კულტურის აკადემიის ხელმძღვანელს დენის ნესტერენკოს. მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებ მოწვევისთვის. ძალიან მოხარული ვარ, რომ არსებობს ისეთი კერები, სადაც რომელიც იძლევა შესაძლებლობას ახალგაზრდა მხატვრებს წარმოაჩინოს თავისი ხელოვნება, თავისი ნიჭიერება გვაჩვენოს. ნამდვილად მრავალფეროვანი ნამუშევრებია განსხვავებული სტილის, მაგრამ ყველა ნამუშევარს გავაერთიანებდი გულწრფელობით, რაც იგრძნობა ყველა ნამუშევრიდან. ახალგაზრდებს მინდა უსურვო ბევრი წარმატება, პროფესიული განვითარება, აუცილებლად გააგრძელოთ ეს საქმიანობა და არ შეწყვიტოთ რა პროფესიითაც და რა მიმართულებითაც არ უნდა განვითარდეთ. აქ წარმოჩენილია იურისტის, არქიტექტორის ნამუშევრები, მაგრამ ისინი ყოველთვის უბრუნდებიან ტილოს, ფუნჯს, რადგან ეს ხელოვნება არის შესაძლებლობა თვით გამოხატვის, შენი ემოციების, შენ გარშემო ფაქტების, ესე რომ ვთქვა, აღქმის და გადმოცემის და კიდევ ერთხელ გისურვებ წარმატებას, პროფესიულ განვითარებას და მოხარული ვარ, რომ დღეს აქ მოყვები თქვენთან. ასევე მინდა ორგანიზატორებს გადაუხადო დიდი მადლობა, რომ აძლევთ ახალგაზრდებს ამ შესაძლებლობას. მინდა, რომ უამრავი და უფრო მეტი იყოს და მეტი ვიხილოთ და დარწმუნებული ვარ, რომ ესეც იქნება მომავალში. მადლობა. ჩვენი შემდეგი მხატვარი სელენა სარდაროვი. გამარჯობათ, მე ვქვია სელენა. დავიბადე 2011 წელს 26 დეკემბერს. ვარ 11 წლის. აჰა, გამარჯობა. დეკემბერს მე მიყვარს ხატვა და თან დავდივარ ცეკვაზე. ძალიან მიყვარს ცეკვა. ბავშვობიდან კარგად კი არ ვხატავდი, მაგრამ ახლა უფრო ვარ მიჩვეული ხატვას. ახლა ნახატებში ვიგებ ემოციებს. მიყვარს შავ-თეთრი ფანქრებით და საღებავით ხატვა. და მინდა გადაუხადო იმათ, ვინც უფლება მისცა ამ გამოფენის შესრულებას. მადლობა სელენა. ახლა თავის ლექსებს წაგვიკითხავს ქურთი პოეტი ხაილაზა რაშიდი. ევროვე ხერ ზირო ნავავან ზაროგი მე ზენდა ნავავან ზაროგი მე აპალენდა სმანი ხადგარო მსმანი ხაყნდა გრიე ისალ ჩენ სალ ჰაიხ უმხავნ ოგერ ზარი მე ჟირეკ ზარი მე ზენ ზმანი ხამზან რა ჰუნ ბაბახშინნე მენ ბო ევე რეხნეკე ბჭო რეხნე ჯიდანე ეშამეე ეშეკე ჰერე გრონე ლე ეს დისაჟი ბერვან ზაროგა სერი ხოტე დევინუმ ვანარ ბეშაროჟეკე ხოშტ ღაზიმ ბეშაროჟეკე ბაშტ ღაზიმ ეს ჰევიდარიმ მდხოს ნოვა ზაროგა და ქებდი და ზანი ვაკი ზაროგე კ ზმანი ხა ჰერვესტე კე გორმანჯი ბეჟე გორმანჯი მედვენ ავადვე გორმე მეში ბშკესტა მდხოს ვაკი ზაროგე მე ჰერვესტა ბნვისი ბზმანი გორმანჯი ეს ბავერიმ ბეშაროჟე კე საუბი ქურთისტან მეზნე ზაროგე მე ურა ინდები ლე კავკასიაჟი ჰელუნე კე ქორდოე ჰერე მეზნე დიროკე დოტე ო მოე პიკასო ლეონარდო და ვინჩი აივაზოვსკი პირუსმანი ეს დღაზი ამ ბაზნ უეს დიბნჟი ეს დღაზი მე კი პეშაროჟი ერი ვაკი პეშაროჟი და ამ ზაროგენე
بیش کهون، بیش اروجا منه، سر بلندای مه، از اون را سر کفتن الغازم، او از غازم راضی بونه بدم کمالا رونایی که که زازا، که سولی کت سرچه مراهاتی، بلا جان، بری آندو و تبا. لامارا امه که ده پر شیرینه، پر زیده افرم دارا. دشته که آسا هم بیویه نیبون. بمینم خیر و خاشی دادم باشکه که اجار، سپاس. ليلى أيبوفا ცხოვრობს ქალაქ თბილისში, სწავლობს ასმერე საშუალო სკოლაში მეშვიდე კლასში. ბავშვობიდან უყვარს ხატვა, არის შემოქმედი, უყვარს ძალიან შრომა. სხვანაირად აღიქვამს ფერებს. სიამოვნებას განიცდის მუშაობის პროცესში. სპირიდან მშვიდი ტონების მოყვარულ პატარა გოგონას ხიბლავს ვან გოგის მზესუმზირები ყვითელი ფერის სხვადასხვა ტონალობის გამოყენების გამო. زیستم زیرا بیاریم زیست پریز نه اصلا بیاریم اپتیمیزمی ساده ایمیدیس پری لیلا ایبوا سیتکو از کادوتا کورتل کاکاسیور اینستیتوتیس خمسوانلس هاجر شامیلز جورنالیستیم تیرالی جورنالیستیم تیرالز سلوبیم تیرالی سر ده همیشه سلامت کنیم به این مجلس پرگیریک ده برایستی جی مروبین پر خاش باش روشن بیره مکول یا از بنا سر ده بنا سلامت کنیم یا دو دیا تایبتی تایبتی خوشکا لامرم مرام دیه تشکر افتاد که برایستی جی اون کاری که مزین کرنه نه تنی تفیزی لهمو سوویت دری ده جار یکمین اکو از چکا زانم جار یکمین اکو پیشنگه ها زاروکان برمانچ چه دیده او گاوه که پرگرینگه او گاوه که دیروکیه سپاس شبوده زور زور سپاس هلبت که اندام این روه برین کامل رونایی بیدر کارکتی گیرین ترینه سپاس شبوانه اب کرنشوپیه لتفلیسیه یه ارد تفلیسیه ده پر رسام مزین درکتیه آنتون موزوی بس جفارو و دو کلاسیکی ما بیداریم مراز مگویه باشه تیمور کلیان بیداریه آندو چلدرگوش بیداریه تماس هیا مانان هیا هیا ده هیا یعنی مکتبه کی دبستانه کی پر درود هیا راستیجی وانا تیش دیگه دخواست باب من هر تیم دگود دگود کینگ کور دست خود چکل بیده جی وی کورده ناترسی چون که کور دیروک خود هر تیم چکل چکل دست خود دایا کینگ کور دست خود گلم هلده جی وی کورده بترسی اب کورده که هر خورد اب کورده کور دست دویده گلم هیا دست بده پینوس او کیست چکه هر کرده که هر مزینه از باورم که جنا وان خورتان دا گچان دا پیکاسو جو درکه و لیانو داوینچی جو درکه و چون پشکرتی کومالا پشکرتی دیده رسامن من پشکرتی دیدم کال باو دایی پشکرتی دیدم پشکرتی دیدم سپاس جو بو باق او دایکم برجی و براستیجی و پیشکرتی دیکن اجی رخنه خوشکا خایلاز تولیدی بین سپاس جبا باق او دایک وانا را زور سپاس زف رازمه لی آلی زمانی ده گناه وانا تونه وانا بی گناه گناه یاوه کن بخواه گناه کارم کو زارم و زمان دایک نزانن مه زمان خو اونده کر رسامتی ده کریتیش تکنایی بینه سازی جی تی کریتیش تکنایی تیش ده کریتیش تکنایی جبروه اکی زمان خواهیم ببین دایی کبابه به گناهکارن
günahkarım bana gerek günah yoksa ve kürüst bezin ispirabet bütün ezbehen bezdikim yek yek deyip rüye ve hun peşer hocam benim zor zor sipaşlar. Zor zor sipaşlar. Георги Садоеви. Მე გიორგი სადოევი დავიბადე 2006 წლის 30 აპრილს ქალაქ თბილისში. 2011 წელს ევროპული სკოლის ბაღიდან გადავედი თვით სკოლაში. ახლა ვარ 16 წლის მე-11 კლასის მოსწავლე. რაც ჩემი თავი მახსოვს, სულ ხატავ. დავიწყე მულტფილმების პერსონაჟები და ყოველდღიურად ჩემს ჰორიზონტებს ვაფართოვებ. თვითნასწავლი ვარ, მაგრამ მშობლები ყოველთვის ხელს მიწყობენ, რაც ძალიან მეხმარება. ხატვა მირჩევნია ტუშის კალმითა და ფანქრით. მათ მეშვეობით ფურცელზე გადმომაქვს ჩემი შთაბეჭდილებების მიერ დაარსებული განცდები, ემოციები. მჯერა, რომ შავ-თეთრი ფერებით აზრები დამყავს მათ ნამდვილ არსამდე. ჩემი ოცნებაა, რომ ამ დარგში პროფესიონალურად ვიმოღვაწეო. გიორგი სადოევი. ახლა სიტყვას გადავცემ მარიამ გურეშიძეს, აღმოსავლეთმცოდნეობის ინსტიტუტის თანამშრომელს. ერთი შეხედვით, რაც დავათვალიერე ნახატები, უდიდესი სითბო, სიყვარული, კარგი დადებითი ემოცია მოდის ამ ნახატებიდან, პორტრეტებიდანაც, აი ეს კეთილი სახეები ჩანს და ვუსურვებდი მხატვრებს და კიდევ სხვა სვილში შეისწავლის, აი ეს სიკეთე და სიყვარული გაევრცელებინოთ, შეიძლება მხატვრები არ გამოხვიდეთ, მაგრამ რა საქმესაც გააკეთებთ, იმ საქმეს სიყვარულით ემსახუროთ და თქვენ ახლობლებში, ქვეყანა ეს სიკეთე და სიყვარული მოგეტანოთ ხალხისთვის და თქვენი პროფესიებისთვის, პროფესიისთვის. წარმატებებს გისურვებთ. ახლა მინდა სიტყვა ერთსა რეზო პეროიანს, კულტურული ასოციაციის წევრს. გამარჯობათ, მე ასე ზმანე კურმანჯი ხალხდან მიზნავა. ჩემი თარჯიმანია და ასე ვასლავთ კა ურასტი ჟე დაშტაკი გალეკ მაზნა. აბა პეშკატნა გალეკ მაზნა ვა კი ზაროკე ნავ მილათ მე ადამ მილათ ქორდა. ასა პეშკატნა შღლა დიშნა ნახშა ასნა კა ჟურანა ასტკა ამალია ასტკა. ას გალეკ ხაშ მო კი რო ბა თეგლიფ კერნა კერკე ზაზა ას ვრამა. شکر خدا راز بشم که نو ملت ما دا زاروک پیشرو جانان ایرو که اونا پیشتمن ام سر بلند بود او گلک دولت گرجستان وازینه و که ایرو زارم نو ملت ما دا کارم پیش کوین او بگیش نه درجه باشتا زاف زاف جورازیما شامیا که نو اشکالی دانه و از گمان و که اوا دسپبونه لنا خلاص بونه او گلک تشته سباش و قنج جبو ملت ما یو بیکرینه برا گرجستان دا خیلی سپاس اخلا لاما را بیرنگی دا بیلا سپوکی ببزندید اندوشی یعنی رو دادی برمید اندوشی ماشی برادو دکنه پابلم دینه تو پاسو ستوب ربو تو پاسو بافشو بو سکاتروز گوتو لیازو سیترونایی مردو بیسی گلی تا ვაისური თუ დაგა საჩუქროთ სამახსოვროდ სამახსოვროდ და ეს დღეს მოგვიტანეს მოკაცრავა და ჩარჩოებებობას თქვენ თვითონ სახლში როგორც საჭირო ესე ეზე კი საქართ ენი ამოიერს გამოფინაში მონაწილეობისთვის ეს ვაისური თქვენ ეს ჩვენი ლოგოა ჩვენი ასოციაციის ლოგოა ჩვენ დოკაში დაგვანა და კალბატონი ლამარა ზურათებს ჯუკრა. მადლობის სიგელი ლეილა აიბურს. გამოგინაში მიმართებით. მასური ჩვენთან. კალბატონ ლამარა ციხლარაც სიურპრიზებს.
Амелия Дабояц. Кама пенаши има на тебе без стиха, да? Сап. Георги Садович. Ти каза го отсува тема, я бери като ти дадат сме. Как е, да бъдам че за заира тук? Да, да, иде. А, идва Садович, да сме. Парто, порто, Покажи. Майка Гаша, да е майка. Майка Гаша, мадо би си ги не Гаша. Вапше го зоме би нахе, турец, тиди, ме но е ми худоевс. Сас во гале. Кадо се таци се го гале. А гале е сит. Сабина Сардаровс. Ега се сас во гале тара. Сабина Сардаровс. Деда ми си Сардаровс. Деда, а кари си деда? А деда ми си Сардаровс. Мов задит. Сабина Сардаровс деда. Аваши майка ми е сит. Сабина Сардаровс деда. Магари са чукребес, вот еще раз. Сурати вообще. Селена Сардарус. Да и Сайха, когда у меня сурати. Габриел Сардарос. Пасурати гадар гадар. Морала мази сурати. Намара, мере и цикай, но башем такой на сурати гадар. Мере иртат. Та е се мога да лобе. Остривай тези каме. А на пише ли ни пачува това? Хай на стъпа. Ам ще къде хапа шуме по на история. Твирпа со Стумрого, Аха, Амелия Дауяни, Шевизулепс, Карти Цекас. Thank you.
ساي بارا براو Моя лучшая самоизоляция состояла в мастерстве самого себя. Ах, разве после слова «Рыбом» не дай фамилии Сипков, Тква, Курту и Назе. Херкес жианаха да хунерменде. Эвткара жианаха баренге джехе бояг беге. Барахер дам ты жианава да ренге геш, керм, уакере хебе. Хунер хезеки мезене. Эвткар жиана хаш у хаштарбеке. Бара хэр дам, ты жиана вада хунэр хэбэ. Спас жи благодарие.